კორუფციული საქმის ახალი ეპიზოდი, რომელზეც გამოძიება დუმს, ფორმულამ აზარტულ თამაშებში ბიუჯეტიდან გაფლანგული 9 მილიონი ლარის შესახებ დღემდე უცნობი დეტალები გაარკვია. საუბარია გორში მომხდარ დანაშაულზე. როგორც ცნობილი ხდება, კულტურისა და ტურიზმის სააგენტოს მიერ თანხების მითვისებასთან ერთად ფული მერიის კიდევ ერთი სამსახურიდან, ტრანსპორტის სააგენტოდანაც გაფლანგეს. კორუფციის მასშტაბური სქემიდან გამომდინარე, საკრებულოში ოპოზიცია ანტიკორუფციული ჯგუფის შექმნას მოითხოვს. ჩვენი ჟურნალისტი ლადო ბიჭაშვილი მოგვიყვება ვრცლად. ახგურამ ახალი ეპიზოდი მასშტაბური კორუფციულ საქმესთან დაკავშირებით. ცოტა ხნის წინ ხდება ცნობილი, რომლის მიხედვითაც ბუღალტერმა, რომელიც მუშაობდა მერიის ერთ-ერთ მსხვილ სააგენტოში, რომელიც იყო ტურიზმისა და კულტურის განვითარების სააგენტო, ამ სააგენტოდან დაკარგულია 9 მილიონამდე თანხა, გაფლანგულია უპროსწორად აზარტულ თამაშებში. ბუღალტერმა ლეილა წყლიალაშვილმა ამავე დროს კიდევ ერთი სააგენტოდან გაფლანგა 10,000-ობით ლარი. ეს სააგენტოა სწორედ ტრანსპორტის სააგენტო. ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელი ზურაბ ჯირკველიშვილი ამბობს, რომ ის იმყოფებოდა სახელმწიფო უსაფრთხოების ანტიკორუფციულ სააგენტოში გამოკითხვაზე, თუმცა კითხვაზე რა თანხაა დაკარგული, ამბობს, რომ ინფორმაციას არ ფლობს, ის ვერც ადასტურებს და ვერც უარყოფს ბუღალტერის მხრიდან მისი სააგენტოდან თანხების გაფლანგვას აზარტულ თამაშებში. საკრებულოს თავმჯდომარე კი თავს იმით იმშვიდებს, რომ კორუფცია ყველგან არის. ამოღებულია საბუთები, წაღებულია დოკუმენტები და ჩვენთვის არაფერი არ არის ცნობილი. წინ წაიყო საბუთები? სხვა სამსახურებო ახლა მაგასაც არ არის. არ განუმარტავთ რა მიზნით? აი მომხდარი ფაქტის გამო, იმის გამო, რომ ჩვენთან დროებით ბუღალტრად მუშაობდა, ეს პერიოდი გამოჩეკდა ბუღალტერებს და შეთავსებით ყავდა ჩვენთან, მუშაობდა ხაბატონებმა. ამგვარად 3-4 პირველად მსაუბრობთ ახლა კულტურის სააგენტოს, კურსეტურის სააგენტოს თემები ვიცოდი, მაგრამ ეს პირველად მისმის. ნამდვილად არის. კორუფციული სქემა ყველგან შეიძლება, ყველგან არსებობს. ყველგან არსებობს. ამაზე მე ვიცი ახლა ის. უბრალოდ როცა ამაში ერთვება შესაბამის სამსახურები, ყოველთვის შედეგი დგება და ახლა იმაში გამოგონებული ველოსიპედის გამოგონება არ მიმაჩნიეს. ახლა სწორედ ამ ფრაზით შეაფასა და ასე გამოეხმაურა საკრებულოს თავმჯდომარე ოპოზიციის ინიციატივას. გახარია საქართველოსთვის არ მომადგენლები აპირებენ, რომ დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე ინიციატივა შეიტანონ დღის წესრიგში, რომლის მიხედვით ისინი მოითხოვენ ანტიკორუფციული სამუშაო ჯგუფის შექმნას. სწორედ ამ მასშტაბური კორუფციული სქემებიდან გამომდინარე ოპოზიცია საკრებულოში მხარს დაუჭერს, თუმცა უმრავლესობის პოზიცია უკვე ცნობილია, რომ ისინი ოპოზიციის ინიციატივას ხარს არ დაუჭერენ. ბუღალტერს, რომელიც მხილებული იყო ტოტალიზატორში თანხების გადარიცხვაზე და კულტურის აიპიდან თანხების გაფლანგვაზე, სხვა აიპებშიც, მათ შორის ტრანსპორტის აიპშიც ჰქონია ანალოგიური შემთხვევები. შესაბამისად, არწმუნებული ვართ, რომ ესეთი ფაქტები არის ყველა აიპში და ბუნებრივია ჩვენი რეაქცია, რომ მოვითხოვოთ ანტიკორუფციული ჯგუფის შექმნა, რომელიც ყველა აიპის მუშაობა შეისწავლის. ეს არის გამართლებული და მიზანმიმართული. პირველი შემთხვევა არ არის და თითქმის ყველა აიპიდან თანხებს ითვისებენ და იპარავენ და ამაზე სამწუხაროდ მარტო ბუღალტერი არის დაკავებული და არავინ პასუხს არითხოს იმ თანამდებობის პირებისგან, რომლებმაც ამას ხელი შეუწყეს და ხშირ შემთხვევაში მონაწილეები იყვნენ. ამიტომ ალბათ საჭიროება მოითხოვს, რომ შეიქმნას ესეთი ანტიკორუფციული კომისია, რომელიც გამოიძიებს ამ თემებს და ნაფერს მოფენს ამ საქმეს. ახალ მასშტაბურ კორუფციულ სქემასთან დაკავშირებით, როგორც იცით, დაკავებულია ბუღალტერი ლეილა წყლიალაშვილი, რომელსაც 9 თვე უხდება, რაც პატიმრობაშია და სასამართლო დღე-დღეზე გამოიტანს განაჩენს, თუ კონკრეტულად რა შეუფარდებს. ასევე გირაოთი არიან გათავისუფლებულები კულტურისა და ტურიზმის სააგენტოს 3 ხელმძღვანელი, რომლებიც სწორედ იმ პერიოდში მართავდნენ სააგენტოს, რა დროსაც ფული ქრებოდა და იფლანგებოდა აზარტულ თამაშებში. თუმცა ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელი მხოლოდ ერთხელ დაიბარეს გამოკითხვაზე. ზურაბ ჯირკველიშვილი, როგორც მოისმინეთ, ვერც უარყოფს და ვერც ადასტურებს, რომ მისი სააგენტოდან ბუღალტერმა ასევე თანხები 10,000-ობით ლარი გაფლანგა აზარტულ თამაშებში.